დღეს მინდა გაგაცნოთ 24 წლის პარამოფარიკავე, რომელიც საქართველოს ისტორიაში შევიდა როგორც პირველი ქალი პარასპორტსმენი, რომელმაც ვერცხლის მედალი მოიპოვა ტოკიოს პარალიმპიურ თამაშებზე. ჩემი რუბრიკის სტუმარია ნინა თიბილაშვილი. გილოცავ პირველ რიგში ამ სასწავლო და დიდ წარმატებას. უხმესი მადლობა. იქ ვერ ხვდებოდი იმ მომენტში რა მოხდა, ისე კარგად ვერ გავიაზრე და რომ ჩამოვედა ის დღემდე მომყვება ეს ემოციები და დღემდე ვიხსენებ რაღაცებს, რაღაც დეტალებს რა როგორ იყო და ძალიან მიხარია, რადგან სიმართლე გითხრა, ჩემთვის პირველი პარალიმპიადა იყო და არ მოველოდი ამ შედეგს და უდიდესი სიხარულია და ვიცი რომ ეს ემოცია ცხოვრების ბოლომდე გამყვება. პროფესია თუ არ არქიტექტორი? თუმცა სპორტმა იმხელა დრო წამართვა, იმხელა დრო წაიღო ჩემს ცხოვრებაში, რომ არქიტექტურა ცოტა უფრო უკან დამრჩა. ყოველთვის ვიცოდი, რომ ხელოვნებასთან უნდა ყოფილიყავი კავშირში და ჩემი ოჯახის წევრები, ჩემი ნათესავები ყველა სამედიცინო სფეროში ტრელებს და ჩემგანაც მოელოდებოდნენ, რომ ექიმი გამოვიდოდეს. კი. თუმცა არა, ბავშვობიდან მინდოდა, რომ ხელოვნებაში გადავრთულიყავი და არქიტექტურა არ ვიცი, უბრალოდ მოვინდომე, რომ არქიტექტურაზე ჩამებარებინა. თუმცა ასევე ბავშვობაში ძალიან მინდოდა მსახიობობა. რადგან აი დღემდე ვთვლი, რომ სპორტი არის ერთადერთი სფერო, სადაც საკუთარი თავი აღმოვაჩინე და რაღაც ჩემებური, ჩემი ისტორია დავწერე და სხვა სფეროებს რაც შეეხება, ყოველთვის ვეძებ საკუთარ თავს. ორივე სფერო ჩემთვის ძალიან ახლოს არის. ხელოვნება მანიჭებს რაღაც ემოციურ სიმშვიდეს და სპორტი ფიზიკურ სიმშვიდეს. ორივე ძალიან კარგი დადებითი ემოციებით მავსებს. კარანტინის პერიოდიც გამოვიყენე, რომ მაქსიმალურად ხელოვნებაში გადართულიყავი და რაღაც ხატვასთან ძალიან ახლო კონტაქტი მქონდა და აქამდე ყოველთვის ფურცელზე ვხატავდი ხოლმე და რაღაც ბოლო პერიოდი ძალიან მომწონს კედლის მხატვრობა. ნაკლით ყველაზე უფრო კარგად გამომდის ნამუშევარი. და შენ თუ პროცესი გაინტერესებს, შეგვიძლია დღეს ერთად მოვხატოთ კედელი თუ დამთავრდები. მონაწილეობს დიდი. წავედით. გიყურებ და საკმაოდ რთული ყოფილა კედლის მხატვრობა. კი, თავისი დამახასიათებელი სირთულე აქვს. იცი რა, ხელი უნდა შეგიწყოს კედელმაც, უნდა იყოს ისეთი, რომ საღებავი კარგად მიიღოს. რთული არის იმ ხრივ, რომ ახლა პატარა მასშტაბით ხატავთ და დიდ მასშტაბზე მუშაობა, რა თქმა უნდა, რთულია. თუმცა სასიამოვნოა პროცესი. მე ხომ უნდა მივიღო მონაწილეობა. კი, აუცილებლად. მე შენ მოგცემ ფუნტს. საღებავს. თუ არის კედელი, რომლის მოხატვაზეც გიფიქრია, სოფლიო მასშტაბით? კი, ბერლინის კედელს მოხატავდი დიდი სიამოვნებით. რას დახატავ? ალბათ რამე ტრადიციულს, ქართლის დედას. ქართლის დედას თასით ხელში? არა, ხინკლით ხელში. მოდი ზეთ თაობა დავწეროთ ერთად. ზეთს მე დავწერ თაობა შენ. აი, შენთვის მარტივი შემოინახე ხო? ფაქტია, რომ თვალ კარგად არ გამომდის ეს საქმე და მოდი ზეთს დავწერ მე. კარგი. მაშინ 12 წლის. ვთვლი, რომ თავარია შიში არ გქონდეს არემის. და აი, ნუ ვუახლოვდით. მეორე დღე ნელ-ნელა დარბაზთან. ჩემ მეორე სახლია ეს. უფრო მეტ დროს აკვატარებ კი, ვიდრე სახლში.
მზად ვარ და ძალიან მაინტერესებს ფოთაშორის თვითონ პროცესი როგორია და მზად ვარ დავიწყო. მაინტერესებს როგორი მოსწავლე იქნები. აი, ნახე, მე მგონი მოგელიება. მე დღეში უნდა გასწავლო ხმლით ფარიკაობა. ფარიკაობაში არის სამი არაღი სახეობა. ჩემი ძირითადი არაღი არის ხმალი და მინდა რომ ხმლით ვიფარიკაოთ დღეს. ამისადმი დაგიმაგრებ. ეგ შეიკარე ჩვეულებრივად. გამოვეწყოთ, ჩავიცვით და მზადვართ, გადავინანცვლოთ საფარიკაო ადგილას პედაგოგებთან. წავედით. პარაფარიკაობაში არიან სხვადასხვა სახის დაზიანების მქონე პირები, როგორც ლითმოსარგებლები, ასევე პროთეზის, მე მაგათად პროთეზი მიკეთია. ყველას რომ მქონდეს თანაბარი შესაძლებლობა, ამიტომ ყველა მათგანი ფარიკაობს ეტლით. რატომ ფარიკაობა? არ ვიცი. ჩემი სურვილით არ მომხდარა, ისე მომხდა, რომ ცხოვრების რაღაც ეტაპზე მე და ჩემი წვრთნელი ერთმანეთს გადავეკვეთეთ და მისი ძალიან დიდი სურვილით და მონდომებით იმდენად შემიყვარდა მეც ეს სპორტის ეს სახეობა, რომ დავრჩი ამ სპორტში. სხვათა შორის პირველი სირთულე ჩემთვის ეტლი იყო, რადგან ფარიკაობა ეს რაღაც მქონდა ნანახი და ძალიან მომწონდა. მაგრამ აი ეს ეტლში ჩაჯდომა და ისე ფარიკაობა ჩემთვის ცოტა რთული იყო ფსიქოლოგიურად, რადგან ბავშვობიდანვე არც ყავარჯენი არ გამომიყენებია და არც ეტლით არ მისარგებლია და ამასთან შეგუება იყო პირველი სირთულე. მუზარადი მოირგე. კონი საკმარისია. ძალიან საინტერესო იყო თვითონ პროცესი, ესეთი გამოცდილება მივიღე შენგან. მიხარია რომ იყავი ჩემი რუბრიკის სტუმარი და ძალიან ბევრ წარმატებას გისურვებ. უღმესი მადლობა, ჩემთვის ძალიან სასიამოვნო იყო და წარმატებას გისურვებ მეც.